ეხა თავად საბჭოთა კავშირის დანგრევას რაც შეეხება. ჩვენთან არის მითი, რომ აქ საქართველომ იბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. საქართველომ არა, ყველგანთან. ხო, მთელ პერიმეტრზე. Da, მოვიპოვე დამოუკიდებლობა ეხლა სა მაგრამ რეალობა გვაჩვენებს რომ 20 მიტინგით დამოუკიდებლობის მოპოვება არ 10000-ობით და 100000-ობით ქართველი ეწირებოდა კიდა დავით აღმაშენებლის დროს კიდა სხვა ქართველი მეფეების დროს აი ის არის ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და 20 მიტინგით დამოუკიდებლობა არ მოდის ეს იყო ბლეფი ეხლა რა რა დაჭერდათ ეს ბლეფი საქმე იმაშია რომ საბჭოთა კავშირი სადღაც საბჭოთა ელიტამ სტალინის სიკვდილის შემდეგ როდესაც კონტროლის მექანიზმები დაუძლურდა დაკარგა იდეოლოგიური და მრწამსის და ესეთი ღერძი რასაც ქვია და ჩამოყალიბდა ეს ნომენკლატურა გაბატონებულ კლასად ხო პარტი მისი განახლება არ ხდებოდა პარტიულმა ელიტამ მოიპოვა ყველა ბერკეტი ქვეყნის მართვის აღმასრულებელ ხელისუფლებაზე და შემდეგ ხდება საინტერესო რამ 60-იან წლების ბოლოს ანდროპოვი როდესაც მოდის ხელისუფლებაში უბრალოდ კაგებეს უბრალოდ იქ იყო ერთი საინტერესო პერსონაჟი გენერალი პიტოვრანოვი რომელიც სტალინის დროსაც კი მუშაობდა 51 წელს ის დაიჭირეს მაგრამ არ დაუმტკიცეს დაბრალდება და ისევ დააბრუნეს და ეს გენერალი პიტოვრანოვი ანდროპოვს სთავაზობს ახალი ოპერაციის დაწყებას რომელსაც დაარქვეს ოპერაცია ფირმა შემდგომში და ეს გულისხმობდა რა საბჭოთა კავშირი აფინანსებდა მსოფლიოში ამ კომუნისტურ სოციალისტურ მოძრაობებს ჟურნალისტების მოსყიდვა ხდებოდა უამრავი ოპერაცია ხდებოდა კაპიტალისტურ ქვეყნებში და უჭირდათ ქეშის ანუ ნაღდი თანხის მიწოდება ამ ქსელის მიმართ იმიტომ რომ კონტრადაზვერვა სხვა ქვეყნების იჭერდა ამ ფაქტებს ამიტომ შესთავაზა ესეთი იდეა, რომ კაპიტალისტურ ქვეყნებში დაეფუძნებიათ ფირმები, კომპანიები, რომელიც ბიზნეს ეს იყო შესანიშნავი, ასე ვთქვათ, ქუდი ამ ყველაფრისთვის და ფულის მოძრაობაც პრობლემა არ იქნებოდა. ანდროპოვმა მოუწონა ეს გეგმა და დაიწყეს 68 წელს ოპერაცია ფირმა. Რამდენიმე წელიწადში, ახლა ინვესტიციის პრობლემა იქ არ იყო, ჰქონდათ და ყველაფერი. Რამდენიმე წელიწადში მიაღწია ამ 400 მილიარდ დოლარამდე მიაღწია ამ ფირმის ბრუნვას როგორც ექსპერტები ამბობენ. ეხა მაშინდელი 400 მილიარდი დღეს უნდა გავამრავლოთ 13.8-ზე, ну მინიმუმ 13-ს. Ანუ საუბარი არის 5.5 ტრილიონ დოლარზე, ეს იყო მთელი ეს ბრუნვა ამ ფირმის, მაგრამ სანაცვლოდ ესენი ამ ფირმებს იყენებდნენ შპიონაჟისთვისაც, ინფორმაციის მიღება, გადაცემა რაღაცა საიდუმლო უჯრედისების შექმნა და ასე შემდეგ. Პარალელურად ხდება რა? Პარალელურად იზრდება საგარეო ვაჭრობის ვექტორი, ანუ საბჭოთა კავშირი იწყებს უფრო სტალინისგან განსხვავებით უფრო აქტიურ ვაჭრობას გარე სამყაროსთან კაპიტალისტურ ქვეყნებთან ნავთობი, მეტალი ძირითადად ხეტყე და ჩარხები გადიოდა, მანქანათმშენებლობის პროდუქცია გადიოდა და ასე შემდეგ. Და ეს ევალებოდა საგარეო ეკონომიკური ვაჭრობის სეგმენტს, რომელიც დივერსიფიცირებული იყო, ერთი იყო სამინისტრო, მეორე იყო ნეშეკანონ ბანკი, მესამე იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს მიდის ეკონომიკური განყოფილება და მთავარი მოქმედი ესე იგი სტრუქტურა ეს იყო საბჭოთა კავშირის სავაჭრო პალატა. 72 წელს შეიძლება მეშლებოდეს, მაგრამ მოკლედ ეს პიტოვრანოვი გადაყავთ სამრეწველო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელად, რომელიც უკვე კურირებს მთელამ ქსელს, ხო და მან მუშაობენ პრიმაკოვი, მან ამ სისტემებში მუშაობენ ავენი, დღევანდელი რუსიული გარკვეული პოტანინი, ნეშეკანონ ბანკში მუშაობს და ბევრი ჩუბაისი და ასე შემდეგ. პარალელურად ხდება რა, რომ ესენი გადიან ხაზზე გლობალისტებთან. დევიდ როკფელერი ჩამოდის საბჭოთა კავშირში, შემდეგ რომის კლუბი იქნება 68 წელს, როგორც ვიშიანი და სადაც კოსიგინის სიძე გვიშიანი იყო, გელოვანი იყო, ქართული მერკო გვიშიანსისა ცნაური სახელი იყო, ჯერმენ გვიშიანი. ჯერმენ გვიშიანი. და რომის კლუბის პლატფორმაზე, იქით ამხრიდან აურელიო პეჩეი, ეს ფიატის
Mepatronis, Anielis, manageri, da partneri. Da, este Aurelio Pechei, Aketeps, Cartul, scoate și Pito Uranovi, a se monotele obda sabciota italiur. Da, tarcea este Pito Uranovi, Rumasat, sa, Telis, Kema, Muzarmazari, Konebis, da, Pirmebis, Rad Sapšta, ca și Skonda, cam de nimetri lionii activi. Da, Adică să agitchi, vinic nebămis pe patron. Nebismeri să agare o vacerobis operație, corirebis cu eșeco, KGB, da, nu-ți fade, sukid. Amitom, es agare o vacerobis halhi, da, KGB s halhi. Factiul, tana monacele e bita, tendat, gadați cu desro, odirea, gauptat capitaliste, puliguac, odirea, apcirdeba, apcirdeba, istru pasul, că am aziar muctho, zaravin. Tu cu care n-ați dau șlit pasul, s-o erau nermut, cu simplu cu care n-ar ricneba, magram, escola periro, legalizeba, mă vahtinut, s-a ceruare, dar s-au letan și etahme. Da, i-ți rebam, dar s-au letan și etahme, bis proces. Rogor și rogor, mokmedeb de nehla, es hazi vena, moscovi, internet es hazi, odhomus da urcel sa șene buli, u care es comunicație zerti sa șoale bai, o magram șem de gigoneben platforme, psro, pat prikrizie, vrasat scuia, camuflaje scueș, condet platforme biro, ca nihilun detalii, pentru a avea imperiul de angreva, iuli sa kmeare. Tu ce ne-au de gobat scuia? Taic es, pirveli es, taic es, Canada, sapșta ca ușiris, hockey, matchevi, seriali, Ercel starde buda Canada și șemde starde buda sapșta ca ușiris, da, se bună sfleob. Akedan modis Alexandre Iacovlevis figura, romelis Canada și sapșta ca ușiris el ce e, dar o gurcean s-a încuala perșit, avidanve, ceaierto. Hockey is matchi, roța starde, ba, se te hoi, țar mui de midis, Aveți aseul obit Adamian, eram de numit aseul. Adamian, da, i-a im Adamian, ești ceamal, va Iulia, ro. Comunicația ți Iulia, din Iulia, musmene, pe Iulia, halki. E bato. Akedan, KGB, da, n-am cola pris managerii copilip Bobkovi, generali, Muadgile, Ruchkovi, Robor, ce-am zis, Košerčeuli, mistres Bolos, Vin Stanișnes, KGB, suprosat, Mitoro, nu are cum azra un necat să-i dau, are cum și umalau de masa, albă, tam procese, da, azra un necat să-i dau, cum agram, s-a cerut Gahtaro, Martuli generalul în divanul copilului. Amitom, și arcies, etetetic, corupții, pacte, zemrau, alzi, camocerele Gorbaciovi, Stavropolis, Olkši, Romelic, Ziparau, da, Ugideganut, da, Pulis, Mimart, Konda, Pietete, asetkot. Pirvelic, Tami, Rodeus Ganaio, Saprat Koreis, prezident, pa. Prezident Izgan. Prezident Izgan, ceki ai o, samă sietas dolarze, ori ceki. Ești Raisas, da, ești Gorbaciovs. Nu, ești Gorbaciovi, au dat absolutul control. Iacov Levit, sam Canada, este platforma ze monacile obda. Și unde că Ketili ne bist am așa bi moi gonesc ide tu gasot od hozda, robil sa șatar de od hozda, e cu și tu. Nu, anu, sportul delegație bis cuș, malau de neam perega vorșică. S-a bolo geam și gadați clar, omesegi, da, ești la țapșuta ca ușiri, ca gebe, camuș, o coala disidenti, amistuis, da, ești ca SS țara, glasna, strasascuia, șecune, sahal ho pronte bi. Demonizația, da, țapșuta sistemi. Ho, dar atcum, da, ai cuentan, sota control zgau, uite, te vitoru, ac sahal ho pronte bi, pronte ki șecune, smagra, ac zviade o figură. Da, magram, zviade, ha, udaut patriotia de amiani, o magram, garșemu, ce au energes, tavisi agentura. Și am dat, mai înțeleg, moi erie zviade, merg, hedrioni și ucnes, rog zviade, scenariu. Mizu, mi toroi cu martvidan, ga. Da, s-a bolo džamši, moklet mohta, eset i șetah, pe barom, s-a bčota elitebi, dabrum de boden, tavis republike, și helisupleva. Da, mohta, ki. Da, mohta, ki de litvașit, șventanac, șoazie, și tremde, i sediari. Azerbaidjanši.
Ogond, შემდეგ ხდება რა პროცესი, რომ ახლა ეს რუსეთი მდიდარია. Resursii cu amravi, naftovi, metali, armiți, carhnebi, miliardiani carhnebi, da, esarii ha privatizați. Sakar cartulebi, vihavit privilegiul, cum vorbim, și ha prida piratul nam, zdamalua, stalinist, da, perias, meuhebit, cartulebi, coltus. Nu are automatic. Total ura ce le va verba controle, de magram, show business și filmis industria și. Nu, nici ele bisharze, ghide, culturul este și țaris, ghide, codis, designis, scause, bățar. Amitom, gadați clar, cartulebi ce a exnat am privatizației procese, dar sau bariariz rusetii sunt idrebis privatizației procese. Da, ai somheba, magalita, somhurma diaspora, da, ebraulma diaspora, moaher, hesru, am procese și charge, dar ce nu. Ima turgatul, se gata ucan, dar cu ulița, le bine, asta uleci, asta uleci, asta uleci, asta uleci, asta uleci, asta uleci. Ce ne bi, gamul de unes, macioris, caronieri kurdebis, tați. Macioris, culelu, baram. Am arătat mati, eram un businessman. Da, eha, ratomul care vii spălă pere. Ruse, bintelian, bolu, ozdatit, lezgat maluba și rusului propaganda. Ii zahta, ai cartfele, bi mogalate, zurgi cu acție, zurgi și dana, ce e narunde, barta, americis, ți-a zis semis, pule, bi unda, da, se șemdec, magram. Realu, baris, pa. Am curit gagwagdes, maga copis dros, real. Adu, eha nahe, kide, busahleuba, arcet republica și arudul, da, sapși ta ca și risda și la. S-a cartulul și tot, unicalul pirove bi, cu imdoro, s-a cartulul și arceleul lebis gagmaluba și te bude, erunul, patriotul, agzda, scolepși. Squagan ar te bude, asetii mașta, ca Ucraina și Magalita ar te bude. Da, cuenta nico, ok, da, mu kide bluba, gundo, da, mara, iseru, eha, u controlat, da, am si sclizbrebit, da, isa, da, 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 nebismier, cekas, Oda Republica și Konda s-a zugat de obriu azris, șem s-au luat ca copile. Sociologia ar de buda regular, te zar cu ea de buda, magra, mult se edut hel. Ce atare s-a cat scule, vada, da, hesru, s-a pșut ca și ridan, gamu copa, ai mijnazia, da, că e da, mu câte bluba guinda, magra, ragața, i se ti. Ahali, saiuzni, da, gaurda, ragața, se ti samu ca și roșu. Samu ca și roșu, ca și roșu. Hoitor, beu se ha elita vinci cu comunistul, ima tesmo, dar o indienă gada džačuli economice, bie, tu mai ne-ți roma, sunt se pese. Gamu i tuda, economicul colaps. Colaps, raz gamu i tuda, ki de vas. Ho, da, imistui sro motivația e mahlebinat, republica, imistui sro zadit, da, gane bit tau. Moațcoz Hraprele, moațcoz Bakoši, Hoțuașleta, moațcoz Fergana, moațcoz Viliuși, Talianzis Șturmei. Ucraina și Sisli Scrum de Icarmisul, Magrav, da, Piris Pires, naționaliste, bine, Irimi Dugda mașin, seriozul, Irimi Tatre, Lamis Daitskois, Hoda. Abi to Mesico, Kremlis, KGB-s, când ați scotit leba, rodaișa la Kekmazomir, ați apșut la Kaușiri, dașa le schidevat, da, trebuie să acte aceste ideologie, ocupația mezobelii cu Ernest, are zuidi. Sulare se cere ocupația, tavaria plop de strategiul obiecte, magalitat energetică. Da, sa ca și ulis meșeubit, ormuți procent de cartul energetic, magalitat cei zine, misi meșeubit cei zine sportul, sa cartul. Rkenic zazet scunda, da, milsat scrita sa ca și ulia, gazis mili rugate, sunt pe ceva în teritoriu. Magra micu, cu condolizarea zi, pirada ce am obidat, arga, da, da, asus dati milioane, America ma ket mițaru, arga. Anu, este o factură, halate sa anatomia, da, ruse bis pridan, da, is argumente, ro, ai tuen, ca i ketsi, tuen ganda, ca cridet, ho, es argumente, ar pirit, ca guagdes.